ჩვენ ეთერი საშუალებით თქვენ უკვე გაიგეთ იმ 11 პარტიის გეგმების და მიზნების შესახებ, რომელთაც აჭარის უმაღლეს საბჭოში სურთმოხვედრა. დღეს კიდევ ორი პარტიის, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის და მემარცხენე ალიანსისთვის წარმომადგენლებისგან გაიგებთ, ვის თვლიან ისინი კონკურენტად და რას თავაზობენ ამ მრჩევლებს. კიდევ ერთმა პარტიამ დღეს ჩვენ შეთავაზებაზე წარედგინა საკუთარი პროგრამა, უარი განეცხადა. ჩვენი სამშობლოს წევრებს ამ მრჩევლებისთვის სათქმელი არაფერი აღმოაჩნდათ, ნახოთ სიუჟეტი. Მას შემდეგ, რაც მართველმა გუნდმა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა, ქართულ ოცნებას მთავარ კონკურენტად აღარ მიიჩნევენ. გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი თვლის, რომ ქართული ოცნება 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნების მოსაგებად ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს დანერგილ მანკიერ პრაქტიკას გამოიყენებს. Իմ ფსიქოლოგიას, რომელიც ჩამოუყალიბდა ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ სამომრჩევლო სამსახურად, რომ თუ საჯარო სამსახურში მუშაობ, თუნდაც ბაგაბახში ძიძა იყო, მაინც უნდა წახვიდე და ხელისუფლებას უნდა მისცე ხმა. ან თუ სოციალურ დაუცველი ხარ, შეიძლება ვიღაცა მოვიდეს დაგემუქროს, შეიძლება არც დაგემუქროს, მაგრამ ფიქრობს, რომ ვიღაცა მივა დაემუქრება, იმიტომ რომ პრაქტიკა ამის დიდი აქვს და 9 წლის განმავლობაში ასე მუშაობდა ის ნაციონალური მოძრაობა. გამომდინარე აქედან ეს რესურსი რო არ იყოს, ჩვენ მეუთვლი რო უპირობოდ გამარჯვებული ვართ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ყველა მაჟორიტარულში გვექნება მინიმუმ მეორე ტური და მეორე ტურში უკვე გამოჩნდება ის, რომ ჩვენ შევძლებთ დავამართოთ ხელისუფლება. ქართული ოცნება ბიზნესმენებით და ნაციონალური მოძრაობა ტელეკომპანია რუსთავიორით. ეს არის მთავარი კონკურენტი მემარცხენე ალიანსისთვის. სოს შატბერაშვილი დარწმუნებულია, რომ მათი პოლიტიკური გაერთიანება ბარიერს გადალახავს, რადგან ახალსახებს ამომრჩევლის მხარდაჭერა ექნება. რაც შეეხება პარტიის უპირატესობას, შატბერაშვილი პოლიტიკური გაერთიანების ბეკგრაუნდს უსვამს ხას. სამწუხაროდ, ჩვენი პარტია ფინანსებს ვერ დაიკვეხნის. ნამდვილად ვერ გავეჯიბრებით ვერც ოცნებას, ვერც პაატა ბურჭულაძეს, ვერ გავეჯიბრებით ვერც ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ჩვენი უპირატესობა არის ჩვენი წარსული, ეგრეთ წოდებული ჩვენი ბეკგრაუნდი. ჩვენ ვერავინ ვარ წამოგვეძახებს, რომ როდის მე ანტიეროვნული, ანტიქართული საქმე გავიკეთებია, როდის მე ქთამი აგვიღია, როდის მე ბიუჯეტი შეგვიჭამია. ჩვენ პარლამენტის წევრებიც ვიყავით, თბილისის საკრებულოს წევრებიც ვიყავით, მაგრამ ჩვენ გვაქვს სუფთა წარსული და ჩვენი მიზანი არის ევროპის მასშტაბით საქართველოს მოქალაქეები იყვნენ ყველაზე მდიდრები. ჩვენ დღეს კიდევ ერთ პოლიტიკურ გაერთიანებას ჩვენ სამშობლოს დაუკავშირდით, თუმცა როგორც გაირკვა, პარტია სამ ეტაპზე ამომრჩევლისთვის სათქმელი არაფერი აქვს.